გამარჯობათ მეგობრებო. ძალიან ბევრი მწერს, რომ აქვს პრობლემა, ვერ მპოულობს YouTube გვერდზე, ვერ პოულობს ჩემს YouTube არხს, გვერდს და ვიდეოებს. მოდით ახლა შეძლების დაგვარად ასე ავხსნი, როგორც შევძლებ აქ. არის პრობლემა, რომ არ შეიძლება აქ სხვა ვიდეოები გამოჩნდეს, ამიტომ ვეცდები, რომ მხოლოდ ჩემი ვიდეოები იყოს. ახლა შეხვედით YouTube-ზე და სადღაც იპოვეთ ჩემი ვიდეო, შემთხვევით იპოვეთ ჩემი ვიდეო და გახსენით. აქ შეგიძლიათ მხოლოდ ერთ ვიდეოს უყუროთ, ხო? ეს ერთია. ახლა აქედან როგორ გადავიდეთ ჩემ გვერდზე, სადაც ყველა ვიდეოა. აი აქ დაბლა ხედავთ. აი აქ ხედავთ ნახატს. ეს არის ჩემი გვერდის, პირადი გვერდის YouTube არხზე ნახატი და გვარსახელი უწერია გვერდით. გავხსნათ. აი ასე. აი ახლა ვართ ჩემს YouTube არხზე, სადაც ჩემი გვერდია და აქ არის ყველა ვიდეო, ეს არის მთავარი გვერდი, რაც არის, მაგრამ ნახეთ, გაიხსნა აი ეს მთავარი გვერდი. აქ რო ასქროლო ახლა ასქროლო რო ვამბობთ ასე, მხოლოდ 7, 8, 9 ვიდეო შეიძლება გამოჩნდეს და მეტი არა. ამიტომ ნახეთ, ხო ვართ უკვე აქ. გახსენით აი ეს ვიდეო, სადაც წერია, აი ეს. ეს მთლიანია, საერთო გვერდია ჩემთან. მაგრამ აი ეს, სადაც წერია ვიდეო, ეს არის სადაც ყველა ვიდეოა, რაც 3-4 წლის განმავლობაში ჩამიწერია, 370 თუ 380, არ ვიცი. აი აქ არის ყველა ვიდეო. თუ რამე დაგაინტერესებთ, თუ რამე გაგრძელებას ეძებდეთ რომელიმე ვიდეოსი და თუ თავიდან ჩაწერილი და რამე თემა გჭირდებოდეს, ყველაფერს აქ იპოვით. აქ არის აბსოლუტურად ყველა ვიდეო. ჩემ გვერდზე როცა შემოხვალთ და გახსნით, სადაც წერია ვიდეო. კიდევ ვიმეორებ. ახლა მინდა ვიპოვო ის ვიდეო, რასაც 3 თვეა მგონი დაეძებს ადამიანი და ყოველი მისი შეკითხვის და კომენტარის ქვეშ ვდებ ლინკს ამ ვიდეოსი. აი ეს ვიდეოა, ქუდის ლინკი, ქუდის სქემა უკაცრავად. აი ეს ვიდეო არის ქუდის სქემა, რომელსაც თქვენ დაეძებთ და 10-12 შეკითხვა გიწერიათ კომენტარი ვიდეოების ქვეშ. და ყველა თქვენი კომენტარის ქვეშ რო დაბრუნდეთ და ნახოთ, ამ ვიდეოს ლინკი დევს. და ისევ გრძელდება შეკითხვები და ისევ გრძელდება როგორ ვიპოვო და სად ვნახო და დამეხმარეთ. აი ახლა ან აქ დაიმახსოვრეთ ეს სქემა თუ რაც არის ვიდეოს ფორმა, ან თქვენი კომენტარების ქვეშ მოძებნეთ, ყველა თქვენი კომენტარის და შეკითხვის ქვეშ დევს ეს ლინკი. როცა შეკითხვას მიწერთ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში მეგობრებო, დაბრუნდით უკან და მოძებნეთ პასუხი. დღეს თუ ვერ შევძელი და არ მცალია, ხვალ თუ ვერ შევძელი, აუცილებლად იქნება პასუხი, შევალ და დაგიტოვებთ პასუხს, რასაც მეკითხებით, რაც გაინტერესებთ. აი ეს არის პირველი ვიდეო, საიდანაც დავიწყეთ თავიდან ჩაწერა და აქ არის ყველა ვიდეო, აქ არის გაგრძელებები 1, 2, მესამე, მეოთხე. ბევრი შეკითხვები მოდის ხოლმე, ვერ ვიპოვე გაგრძელება თუ გაქვთ, სად მოვძებნო, ან ეს ვიდეო სად მოვძებნო, ან ეს სად ვნახო. აი აქ არის ყველაფერი. რაც თქვენ დაგაინტერესებთ და დაგჭირდებათ დაუშვათ და შესაძლებელია რომ გამოიყენოთ და გამოგადგეთ ჩემი ვიდეოები, ყველაფერი აი აქ არის და შეგიძლიათ მოძებნოთ. მეორე კიდევ. მე ერთ-ერთ ვიდეოში ვთქვი, რომ კარგი იქნება თუ ყურადღებას მივაქცევთ სიმბოლოების ახსნა, რომ ვიცოდეთ. და თუ ჩემ ვიდეოებს ვერ პოულობთ და ჩემ გვერდს ვერ პოულობთ YouTube-ზე, Google-ში ჩაწერეთ სიმბოლოები, სქემების ახსნა და იქ ნახავთ ჩემ ვიდეოებს. აქაც პრობლემაა, რა არის Google-ი, სად ჩავწეროთ, როგორ ჩავწეროთ, სად ვიპოვოთ. აი ახლა ხო იცით ჩემთან ვიდეოებზე როგორ შემოხვიდეთ? აი აწიეთ ეს ჩემი ვიდეოები და აქ არის ეს სქემები. სადაც რვეულს დაინახავთ ფოტოზე, ვიდეოზე, რო დევს ფოტო, რვეულია და ნახაზებია, აქ სხვა არაფერი არ არის, მეგობრებო, არის სქემების ახსნა. თანა წერია, თუ აი აქ საძიებოში ჩაწერთ, რომ სქემების წაკითხვა, სიმბოლოები, აი ყველას ნახავთ, აი ყველას აწერია, სათაურად აწერია ყველას, სქემის შერჩევა, სქემის წაკითხვა, სიმბოლოები, სქემების წაკითხვა, სიმბოლოები. რაც ამ თემაზეა, ყველაფერს აქ იპოვით, სქემების წაკითხვა, სიმბოლოები. ყველა მსგავს ვიდეოს ამ თემაზე აწერია სქემების წაკითხვა, სიმბოლოები. ძალიან ბევრი ვიდეოა ამ თემაზე და ახლა ვისაც მოძებნა ეზარება, მეგობრებო, ეხლა ეს სხვა თემაა, ხო, მაგრამ ვისაც აინტერესებს და ვერ პოულობს, აი ასე იპოვით. აი ეს არის ახლა ჩემი მთლიანი გვერდი, სადაც ყველა ვიდეოა. ავიდეთ ახლა სულ ზემოთ. აი კიდევ ვიმეორებ, სადაც ნახავთ ჩემ ვიდეოს აქვს ეს ფოტო და აი ეს წარწერა. აქ პატარა ასოებითაც წერია მზია არაბული და რიცხვები უწერია. იყო ასეთი კომენტარი, რომ ამ გვარსახელითო და ამ რიცხვებითო ვერ გავხსენიო. მაგას გაანებეთ თავი, ეგ არაფერს არ გაგიხსნით, სხვა რატომღაც წერია, გახსენით აი ეს ფოტო და ეს გვარსახელი რომელიმე და შემოხვალთ აი აქ, აი აქ. და კიდევ ვიმეორებ, ეს მხოლოდ რამდენიმე ვიდეოს გაგიხსნის, მაგრამ ჩემ გვერდზე ხარ. შემდეგ გახსენი ვიდეოები და ყველა ვიდეოს აქ იპოვი. აი ახლა უკვე ეს თეთრი ხაზი თუ აქ იქნება, ნიშნავს, რომ ეს არის გახსნილი, ეს თეთრი ხაზი თუ აქ იქნება, ნიშნავს, რომ ყველა ვიდეო გაიხსნა, მაგრამ თუ ეს აქ გადმოხვალ და გახსნი, აქ არის ის პატარა ვიდეოები, ერთწუთიანი, წუთნახევრიანი, რაც ძალიან ბევრს ეხმარება სქემის აწყობაში, სქემის ვინც იცის ქსოვა, ეს პატარ-პატარა ვიდეოები ძალიან ეხმარება. აი ეს არის ჩემი მთლიანი YouTube-ზე გვერდი, სადაც ყველაფერია. ახლა როგორ გამოგიწეროთო? გვინდაო რომ გამოგიწეროთო და როგორო? აი სადაც ამ ზარის ნიშანს ნახავთ, აი ამ გრაფას დააჭირეთ ხელი და გამოცერილიას დაგიწერს. თუ რამე მოგთხოვათ ჩაწერეთ და გამოიწერეთ. თუ გამოიწერთ, თუ მერე შემდეგ რა ვიდეოსაც დავდებ და ახალ-ახალი რაც დაემატება, ყველა ვიდეოს ნახავთ, თუ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა. შემდეგ, ბევრჯერ არის ასეთი კომენტარები აქ ვიდეოებზე, ვის ქვეშ დევს, რომ სქემები გადმომიგზავნეთ. ახლაც არის ერთი კვირის წინანდელი, მე მგონი ერთი თუ უფრო ადრე, ერთი კომენტარია ვიდეოების ქვეშ, რომ ვიციო წაკითხვა სქემების და თუ შეიძლებაო სქემები გადმომიგზავნეთო. ძალიან გამიხარდა, დიდი სიამოვნებით გადმოგიგზავნით, მაგრამ მე არ ვიცი თქვენ სად გადმოგიგზავნოთ. ამიტომ და ვისაც გაინტერესებთ სქემები, ნახეთ ახლა, როგორ მიპოვოთ მე. აი ნახეთ. აქ წერია ჩემი ფეის გვერდი, Facebook გვერდი, ჩემი იმეილი, ეს არის თვითონ YouTube-ის გვერდი და აი აქ Facebook-ს თუ გახსნი და აჭერ ხელს და გახსნი, პირდაპირ ჩემ გვერდზე მოხვდები. არ გინდა Facebook-ზე ძებნა, რადგან იქ ბევრია ახლა ამ გვარსახელით და ვერ მიპოვი, ხო? მაგრამ აი აქ არის ლინკი და ამ ლინკს რო დააჭერ, პირდაპირ ჩემ გვერდზე გადმოხვალ. ახლა ვერ გავხსნი, იმიტომ რომ ეს ბავშვისაა და დაკეტილია ბევრი რამე. მაგრამ აი ხედავ, ხო, საიდან შემოვედი, ისაც ხო ნახე, ნახე, აი აქ პატარა ფანჯარას ხსნის, თუნდაც აქ. გახსენი ფეის გვერდი, მოხვალ პირდაპირ ჩემ გვერდზე, მესენჯერში მომწერე, რომ სქემები მინდა, ამიტომ შემოვედი თქვენთან და რა სქემა უნდა იყოს, თუ კი ჩემი ხელიდან რამე შესაძლებელია, ყველაფერს გადმოგიგზავნეთ. აი ასე მიპოვით მე, აი ასე გამომიწერთ მე, აი ასე იპოვით ამ გვერდს, საიდანაც შემოვედი, აღარ მინდა იქით გადავიდე, სხვა ვიდეოები რო ამოდის, არ შეიძლება სხვისი ვიდეოები და ისევ დამიბლოკავენ ამ ვიდეოს. აი ამ გვერდს გაგიხსნის აქედან რომ შემოხვალ, აქ არის რამდენიმე ვიდეო, შემდეგ გადმოხვალ და ამ ვიდეოს გახსნი, კიდევ და კიდევ ვიმეორებ და ყველა ვიდეოს ნახავ, ესენი პატარა ვიდეოებია, ვისაც დაინტერესებს გახსნი, ვისაც არა, არა. ერთი სიტყვით, აი ეს არის როგორ მიპოვოთ ჩემი გვერდი, სად არის და საიდან შემოხვიდეთ და საიდან ნახოთ ყველა ვიდეო, მეგობრებო. და კიდევ ვიმეორებ, გადმოდით მესენჯერში, მომწერეთ და ყველა სქემას, რაც შემიძლია, დაგეხმარებით. ეხლა იმ კომენტარი, ვისაც უწერია და სქემებს მელოდება, შეიძლება ფიქრობს, რომ მე არ გადაუგზავნე, მაგრამ გადმოდით აი აქედან, აი Facebook-ი, გახსენით ეს, ჩემ გვერდზე მოხვდებით, მესენჯერში მომწერეთ და ყველა სქემას გადმოგიგზავნით, რაც გაინტერესებთ. აი აქ არის ყველა ის ვიდეო, რაც თქვენთვის იყო საინტერესო, გჭირდებოდათ, გინდოდათ, შეკითხვა იყო და ჩავწერეთ ჩვენ. აქ სხვა არაფერია, ეს ყველა ვიდეო არის თქვენი თხოვნით ჩაწერილი, მეგობრებო. იმედია გარკვევით ავხსენი, როგორ მიპოვოთ ან Facebook-ზე, ან აქ YouTube არხზე, რადგან ძალიან ბევრი შეკითხვები იყო უკვე ამ თემაზე და არ შეიძლებოდა რომ არ მეთქვა და მგონი გასაგებია, არ ვიცი, თუ კიდე რამე პრობლემა იქნება, მომწერეთ. წარმატებები, კარგად ბრძანდებოდეთ.